ჩვენ ვიდეოების გადაღებაში გვეხმარება USA to Georgia. ვისაც იარაღი აინტერესებს, გვაქვს ესეთი არხი, ძირითად იარაღის განხილვა ზურა კვანჭახაძე 1600 ვიდეო დევს 29300 გამომწერია. აქ არის მარტო იარაღი. ბატონო დავით. ვარ შეცვიდე დღეში. ჰა? მოდი აქ, მოდი. მოდი ნახე. ჭინჭას არჩევ, სხვა მცენარისგან? რავი, ცოტა კი. თოჭი შეგეპარა რა უნდა გააკეთო? უნდა გასინჯო. როგორ? ხელზე დაიწყო. ოდნა უნდა შეეხო, თუ დახსოვს ხარ ხომ, მაგრამ ეხლა უყურე. ჭინჭარი გავაკეთოთ, მეგობრებო. გავისინჯო ჭინჭა. ვერ გავიგე. მე პირზე არ დაგსოს ხო? პირზე არ დაგსოს, მოგეშინია. ანუ აი ეს უნდა მოკრიფოთ ჭინჭარი ძირიდან არა აი თავები მარტო რა ეგ ახლა იცი რომ ჭინჭარია ოი დაბახილი მინა მოკლედ თუ ვერ არჩევთ ოღონ ჭინჭარი იჭრება გაიზდება და დაპურდება და რამე მე აღარ ვარგა გახდება ხესავით ჭინჭრის და სხვათა შორის ჩვენი წინაპარი თოქსაც აკეთებდა და იმასაც აკეთებდა რა ქვია ახედადექი მე იმ თოქისგან აკეთებდა იმას ტანსაცმელს აკერავდა გამიგე პირველი პლანეტაზე პირველი ძაფი ნაპოვნია საქართველოში ზემო იმერეთში ძუძუანას მღვიმეში და ჭინჭრისგან იყო გაკეთებული ის თოკი რო იპოვეს ნემსი იყო და შეგიყო გაყრილი ძაფი ქვის ხანის დროინდელი რა ვიცი ძალიან ძველი რა გერმანელმა არქეოლოგებმა იპოვნეს და დაადგინესო კაცობრიობა რა ვიცი ძუძუანას მთიდან დაწყებულა თუ გამოქვაბული და სადაც ჭინჭრის ის იყო ეხლა მე და ბატონი დავითი გეწვისა რა მე ბატონი დავითი მოკრიფავ და გავაკეთებ და კავშირთ როგორ აკეთება ჰა კაი მე მოკრიფა შენ თუ ხელი დაგეწვა ამითი მას ვისო იდეა შენ დაიდე რა მე ვიცი მოკლედ მეგობრებო ჭინჭარი მოვკრიფეთ ცეცხლ ვაღვიებ და ნახე რა მაგარი რაღაცა გვაჩუქეს ბატონი ზურასა და დავითის ქოხიო ირაღის განხილვა წერია ესეთი რაღაცა რაღაცა შუაში შავი აქეთ-იქიდან ალუმინია რა ჩვენმა გამომწერმა გვაჩუქა ხოდა მე ამის ლინკს თუ ესეთი რამე და მყარი რაღაცა რა ალუმინია კიდე ერთხელ თქვა შეხედეთ რაღაცა სულ არ მოველოდი ეგეთი მაგარი რამე რო იქნებოდა თუ ესეთი მოგინდათ რამე დაამზადოთ მაგაც მიმართეთ ქვემოთ იქნება ლინკი ვიდეოს აღწერაში ლამაზი გამომართვი ლამაზი რო ბატონო დავით გაიწიე ეს შევდა მითხრა მომიახა ქოხი რა მაგრა გავს ჰა ქოხი რა მაგრა გავს ნახოთ გავს მაგრაც ახადი მაიც მოდი აქ დადეგი შენ დამპირი ხარ ხო დამპირი რა არის დამხმარები შენ ახალ ჩემი დამხმარებელი ცა დრელი მოგცე ჰა მაგას კაცო ისინიც მოყვა შურუპები და რაღაცები აი ეს იცი რა ქენი მიდის მომიტანე ხრახსაჭერი ეს გამომართვი აუ იმ ჭინჭარმა დამსუსხა
ო ჭინჭარო მეზდავს ხელებს ვეროს. პირშიო დახსუს ხოსე? ა? დაუყული ხარ. მოგეშინია. ეხლა შენ ეგ მომეცი. და შორიდან შემომხედა, თქვი რომ სწორი არ არის სწორი. აი ეს სწორია. შენეფარები. სწორია. ესე? სწორია. მაიცა? აჰა. დღეს ამას იქით. როგორია? შვენიერი. აა? შვენიერი. ო, ვიღაცამ თუ იფიქრა რომ ეს ხოხი ვინ აშენ, აგე აწერია ვისი ხოხიც არის. ეხლა დავიწყოთ ბატონო დავით ეს გავმართვი. ჭინჭრის კათებას ცეცხლი დავანთოთ. და ჭინჭარი გავუკეთოთ. აჰა, ეს აქ იყოს. კათიში. ბატონო დავით. გვაქვს ორია ესეთი რაღაცა. ჭინჭარს როგორ ვაგროვებდით ნახეთ. ეს ჭინჭარია ხო? ერთი პარკი ჭინჭარი მოვაგროვეთ. წამოვადუღეთ. აი რო ვადუღდა რაღაც ერთი 15 წუთი ვადუღეთ. და მერე გავწურეთ. ეხლა ის აღარ გაჩვენეთ, გამოვიდა ორია ესეთი. გუნდა. კარგად რო გაიწურება. მერე უსუნეთ. უსუნი? ის წონს გაგონებს. პიტანა რა. სოკოსუნი უნდა ასდიოდეს. ძალიან გამოკვეთილად არა, მაგრამ სოკოსუნი უნდა ასდიოდეს. მართლა სოკოს როგორ სუნი აქვს? სოკო არ გიჭამია? კი. უმერი სოკოს არის, როგორ სუნი აქვს. ანუ ეხლა ეს მე ხელით მაგრა გამოვწური, იმიტომ გამოვიდა ესეთი. ორი ცალი. ერთი დიდი პარკი იყო და მეგონა ბევრი გამოვიდოდა და მაინც გამოვიდა ცოტა. ასე რომ არა უშავს. ჩაოლებრივი ხახვი მაქვს. არა უშავს, ერთი თხილის გული მამ გაიყოლა და. არა, ანუ ეხლა ჩვენ ხო და მერი ამას ვიღებთ და ვაკუცმაცებთ. წულად უნდა დაიჭრას რა. არა. ეს ბატონო დავით, მე და შენ იცი როგორ გვეყოფა? ერთ რამეს გეტყვი რა. ნიორი ისა რა ქვია ესა. რა ქვია? ოღ რა მცენარია კაცო? ჭინჭარი. ჭინჭარი. ჭინჭარი არის ძალიან სასარგებლო. ხო კიდე რა უნდა მეთქვა? სადაც გინდა იყოთ რა, თუ ჭინჭარი არის. ცხვირიდან სისხლი თუ წამოგივიდათ. ჭინჭარს მოაგლიჯეთ ფოთოლი. ხელში ასორსოლავეთ, ისე რომ წვენი გამოვიდეს. და რომელი ნესტოდანაც მოგდით, იმ ნესტოში ჩაიდეთ. მე გამიგეთებიები. და ხელი დაიჭერეთ ესე. უმალ გაგივლით, ეგ არის ძალიან მაგარი მე უებარი. გამიგეთებიები. ხო არა, ვინ გასწავლა? შენ. ჭინჭარი. კი. ოღონ ჭინჭარი ისე კი არა, რომ დაისუსხოთ. ფოთოლი აიღეთ, ფოთოლი თუ მარტო ფოთოლს ხელს მოკიდებთ, არ დაისუსხებით. ბატონ დავით, ეს უნდა იყოს კარგად დაჭრილი. დაჭერა. ჰა? არა. მოდი ახლა ესეც დავჭრეთ. ცხვირისაც საიდან წამოგივიდა სისხლი, კაცო რა მოგივიდა? ცხვირიდან წამოვიდა სისხლი. მერე? მერე, რავი, შენ აიღე და ჭინჭის ფოთოლი მოწყვი და ჩაიდე. უშემოდ გააკეთე თუ მე გავაკეთე? შენ გამაგეთებინე. ხო გაგიერა მე. კი. სისხლის დენა საერთოდ არ არის კარგი რა, ამიტომ აი ხედავ ხო ვითომ ცოტა იყო, მაგრამ როგორც კი ერთმანეთში ავზილე. აი ეს. წეღან ბევრი იყო, ახლა ცოტა, ახლა მაიცა, მოდი. ზეც აიღებთ, ხალხს აიღებთ. ტაფა უნდა გააცხელოთ. აჰა, ეს. წაიღე. ის რა ქვია? შედი ხოხში. და ძაღლი საჭველი წამოიღე. ჩვენმა ძაღლმა იმშობია რა, ლეკვები ჯერ არ მოუყვანია, მაგრამ საჭმელი კი წამოუხეთ. სანამ ბატონი დავითი მოვა და ტოტს მოიტანს, მე ახ რაღაცა სხვა ტოტი უნდა ვიჩამო, ხომ?
ესე. ძალიან ძლიერი ცეცხლი. აი ეს. დადი ეგ მონდა? მოიცა ზეთის მოსარავი დამივარდა და მოგცე. ჩანგლების მოვიტანე და და ამაზე? აი. მომიცი? მითხრა. აი. თუგინა ეს ზეთი მომიტანე? ეს არ ჯობია. ზეთი მომიტანე, ზეთი მომიტანე. მომიტანე? დაუშვი? ძალიან არა, მიდი აი ეგ დაასხი. დაასხი კიდე? აი, გეხო. და იცი რა ქენი ახლა მარილი მომიტანე. მარილი ხელში გიჭიროს. ხო. მეც დაუბერდი აი. თუგინა ჩანგალს მოგცე უფრო კარგი. ავიდა. ნუ მარილი გემოვნებით მოაყარეთ რა ეს. და ეს სახურავი მომიტანე ამის. ცა? ნა მე დავაფრთხილებ საერთოდ. ხო, მაი ჯერ არა. დააფარე. რომ მოკრიფავთ, დააკვირდით სხვა ბალახი რა მე არ შეაყოლოთ. მოწამლი და რაღაცით არაფერი არ მოგივოთ, მაგრამ შეიძლება კუჭი აგეშალოთ, ამიტომ კარგა გამოარჩიეთ, კიდევ ერთხელ ვთქვი, თუ რამეში ეჭვი შეგეპარათ. აუცილებლად ხელზე მიირტყით, არაუშავს, არაფერს არ გიზავთ, რა პატარა და დახსუსხავ. ნიკო ძიან, რომელიც იმაში იმყოფება, რა ქვია. აი რა გამოკვატანა. მოდი აბა ეს ყბა დაუგდოთ ამას. ზუგა. საწყალი ძროხა. მოდი. შეიძლება რო შეჭამ. შეჭამს. აი. ინტერეს. აწყურის ოსტომერში მიდით, შვენიერ ხორცს. ой, ეგ საცუდავი ნახე კიდე, აი რამხელა ხორცი დაუთრი. მოდი აჰა ხორცი ჭამ. ხორცი. ძაღლი მაინც რა არის, გასო ძვალს იმასე. აი ხორცი ჭამე, ხორცი. მოყოჩაღდე ხლა შენ გჭირდება ძალები. ზეთი მოიტაკიდე შეიწოვა. დაუშვა. დაასხი? შუაში. აი ეგ დაასხი. მიდი. აი გეხო. ზეთი მოიხრაყოს. აი ეს. აი, დადეგზეთი. ვაცადოთ უკვე გაკეთებისკენ რო წავა, ხელში აიღეთ, დარბილდება უფრო. რო გაიგლისება ზემოდან მე დაჭილი მწვანე ხახვი მოვაყაროთ. იმაში ის არის ოხრახუში არის არეული და აუ ეს ნახე რა ჩაუჯდა გემრიელად რა. ახლო არ მიხვიდე, თორე ჩაგაფინგება გეუნი. აი. გამოდი. მოგეთ ეხლა ამას ვაცადოთ, როგორ გაკეთება და მე ამოვყო და წამოთ. აბა ვნახოთ ბატონო დავით. კაია, იცი რა ქენი ახლა? ხახვი როდის იქ მოიტან? მწვანე. ხახვი კი არა, მწვანე. ხო, მწვანე ხახვია დაჭილი და ოხრახუში მოიტან. დააყარე ზემოდან. ეს. ამასო დააყრით. მე დიდხანს აღარ გააჩი. გემრიელია? ესა? კი. ეს არის ძალიან სასარგებლო. გემრიელი? გემოზე გავსინჯოთ. არ გაგსინჯავს? არ გაგსინჯავს? ესა? რა სამო, შენ ამაზე ვარ გაზრდილი. საჭმელო არა ქონდა რა?
აი მას ვიკეთებდნენ და გვაჭებდნენ ხოლმე. ეს კაია. ძალიან მაგარია. ავოკადო უფრო სასარგებლო თუ ეს? ეს ავოკადოსთან ერთად. ავოკადოს იღებ, ორზე უსმევ, ამას აჭამ და ნიორს აყოლებ და ცხოვრებაში არ მოკვდები. იცი რა მოკლავს ადამიანს? ლოთობა და ნარკოტიკების მიღება. ეგ არასოდეს არ გააკეთა. ძალივით დალი. ლოთობა საშინელება. აჰა. ეს ამას აღარაფერი აღარ უნდა. ეს როგორღაც ისე უნდა ვიყო, ხელი არ დამეწოს. გოგცე რეზინის ისენი? არ მინდა. შენ ტაქტიკურ ხერხებს გამოიყენე? გაიწიე? მე შენ გაგა ტაქტიკურ ხერხებ. გაიწიე. აი ეს კაცი. გაგი თავისუფლია. აი ეს. მოდი აბა ბატონო დავით და მაშინ ყოლზე. ყოლზი? სასიეთის ჩანკალი. სასიეთის ღვინოც გაოხსნათ. რა კაი ყოლზი. ძალიან აღთხოვთ რა რომ ვისაც გიჭამიათ თქვენი აზრი გაგვიზიარეთ. დებო ძმებო რავი თუ სხვანაირი რეცეპტი იცით. ეს ათასნაირად აკეთდება. ეს. აი ესე. შეგენაც. ჰა? აბა. ჩვენმა წინაპარმა ჰაპური გავმართ. ჩვენმა წინაპარმა იცოდა ხოლმე ძალიან ბევრი მცენარის გამოყენება, შეჭმა ეხლა რავი, მარტო კომბოსო და იზღა ვიცით. კიტრი. ხო, ოღონდ ეს უნდა მოიკრიფოს გაზაფხულზე. დრო? გაზაფხული მე. ხო, მაინც აბა გავზინჯო. ბაშობა გავზინდა. მია. ისე გემო. ცოტა მარლეყლია. აქ სოკოს გემოც აქ რაღაცნაირი. და აუცხო გემო. ჰა? უცხო გემო აქ? სეზონური მცენარეა. შეგიძლიათ ეს მოკრიფოთ და გასინჯოთ. ანგრემრილია. მოდი ამ ჯიგით, ბატონო დავდა. ყველა შეგნებო ადამიანს გაუმართოს. ამინ. ამ ქვეყანაზე მთავარი არის ურთიერთგაგება. ერთმანეთის ჩაწიხლა, კინება და მამაძაღლობა. მაღაზია ადვილი არაფერი არის, მაგრამ ვერჩენ გაიხარე ვინც ეგეთ რამეს აკეთებს. ღმერთი კიდე ცალკე გიწყნეს. თუ ღმერთმა გიწყინა კიდე ღმერთის დაწყენები აქე დაჟილები არიან თიდუბედურობაში არ. ჩვენი გამომწერები ხართ, თქვენ გენაცვალეთ, თქვენ გაგიმარჯვეთ ყველას. იმიტომ რომ მარხს უყურებთ, ესე იგი შეგნებული, გაგებული და ტკბილი ადამიანები ხართ. ამით გამოგემშვიდობებით, აი ესეთი რაღაცა. ნუ შეგაშინეთ, რომ შესახედავად ესეთია. ოღონდ უნდა იცოდეთ ჭინჭილის გადაღება. ჭინჭის ობა ადვილია, ხელს მიარტყავ, გიკმინა, ესე იგი ჭინჭარია. საგამზადებოდ შემდეგ ვიჭინჭრობამდე. ზავრი ნახი რასაც უხლავს.